გამარჯობა, დედაშია მათენიუსი. გამოსავალი ეს იყო ერთი პირველი რაც მომაფიქრდა, რომ რაღაცა გადაცემა მოგვემზადებინა, იმიტომ რომ ბავშვებს თავიდანვე ქონდათ სურვილი რაღაცა ძალიან მოსწონდათ ხოლმე საბავშვო გადაცემები, რაღაცა ისეთი საინფორმაციო გადაცემები, ოღონდ საინფორმაციოს ვამბობ არა პოლიტიკურს, არამედ რაღაცა საინტერესო გადაცემები როცა არის ხოლმე და ძალიან მოსწონდათ და თვითონაც რო უყურებდი ხოლმე თავისთვის თამაშის დროს რაღაცას ისეც აკეთებდნენ რომ ვატყობდი რომ ამათ რაღაც ჟურნალისტიკა იტაცებდა და აუდეკი ერთი დღეც და წავიყვანე აწყურში იქ გადაიღეს გადავიღეთ რაღაც კადრები შემდეგ იმის შესახებ ინფორმაცია მივაწოდე ბავშვებს და რაღაცა გადაცემები ავაწყეთ ну შემდეგ რაღაცა ამათთვის გასახალისებლად მათენიუსი დავარქვი რადგან უფროს შვილს მათე ქვია რატომღაც ესე ჩავთვალეთ რადგან წამყვანი იყო მათე მათენიუსი დაგვერქმია YouTube-ზე ნახულობენ ეძებენ ბავშვები რაღაცა ფოკუსებს და ამ ფოკუსებს სწავლობენ ახლა ამათ გაიტაცეს ამ ახალ მიმდინარეობამ გაიტაცა ჩემი შუა თანაშვილის ყურადღება მიიპყრო ამან ფოკუსების სწავლა დაიწყო რაღაცებს გვიტარებს აღარ გვეშვება უკვე რაღაცას ახალს ისწავლის მოარ გვაჩვენებს